ამ ვიდეოში ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო ცნებაზე, რომელიც არის გაცვლის განტოლება. და რამდენიმე ცვლადი შედის ამ გაცვლის განტოლებაში. მოდი ჩამოვწეროთ. ემი არის ფულის მიწოდება. ფულის მიწოდება. ანუ რაოდენობა ფულის ქვეყანაში. შემდეგ Y, Y არის რეალური მშვიდობა. რეალური მშვიდობა. შემდეგ P არის ფასის დონე, ანუ უბრალოდ ფასი დავწეროთ ჩვენ. და V არის რაღაც ახალი, ეს არის ფულის სიჩქარე. სიჩქარე. და თვითონ ვიდეოდან უკეთ გამოჩნდება, რას ნიშნავს ფულის სიჩქარე. ანუ რაღაცნაირად ბრუნვასთან უნდა იყოს ფულის კავშირში, მაგრამ მაინც რას გულისხმობენ. მოდი დავწეროთ თვითონ განტოლება. განტოლება გვეუბნება, რომ ემი, ანუ ფულის მიწოდება, გამრავლებული ფულის სიჩქარეზე ტოლი უნდა იყოს ფასის დონე, ან ფასი, ან მიოცეთ მოდი ფასის დონე, რადგან ეგრე ვამბობ, გამრავლებული რეალურ მშვიდობაზე. რეალური მშვიდობა. და ნუ ამათი ნამრავლი გაძლევს ნომინალურ მშვიდობას. ნომინალური მშვიდობა. ანუ რეალურად ფასის დონე თქვა თუ გაქვს რაღაცა დონე, თქვა 1.1. მაშინ ანუ რაც გამოდის რეალურად არის, რომ შენს რაღაც საბაზო წელს ადარებ შენს მშვიდობას და ამ ნამრავლით იღებ ნომინალურ მშვიდობას, ხო? და ახლა მოდი ნახოთ, მაინც ზუსტად რას გვეუბნება ეს განტოლება, ანუ რით არის საინტერესო. თქვათ, წარმოვიდგინოთ მაგალითი, სადაც M-ი არის 100 მილიარდი ლარი. Y-ი იყოს, თქვათ, ანუ მოდი M-ი იყოს 10 მილიარდი. M-ი არის 10 მილიარდი. მილიარდი ლარი. Y-ი იყოს 100 მილიარდი. ოღონდ 100 მილიარდი მილიარდი ლარი წელიწადში, ხო? ანუ რეალურად მშვიდობას რაღაც წლობით უყურებთ. ესე იგი, წელი დავწეროთ ქვემოთ. და ფასის დონე P ძალიან ვცდილობ რომ ჩავეტიო ერთ ეკრანზე, იყოს თქვათ 1.1. მაშინ ეს განტოლება რას მეუბნება? ანუ რაში შემიძლია გამოვიყენო ეს განტოლება? ნუ შემიძლია ნახო ფულის სიჩქარე რა იქნება ამ შემთხვევაში. ანუ რაღაც გარკვეული ეკონომიკა გვაქვს, რაღაც გარკვეული მონაცემები გვაქვს და რა იქნება ფულის სიჩქარე. ესე იგი, უბრალოდ როგორ უნდა გამოთვალო ორივე მხარე უნდა გავყო M-ზე, ხო? ანუ გვაქვს V ტოლია P გამრავლებული Y-ზე და შეფარდებული M-თან. რაც, ნუ თუ დავთვლით აქედან, რა გამოვა ესე იგი? M-ი და მოდი მივაწერ განზომილებებსაც არის 10 მილიარდი ლარი, ხო, უბრალოდ 10 მილიარდი ლარია. შემდეგ P არის 1.1, ნუ ასეთი უგანზომილებო საზომი არის და MŠP არის 100 მილიარდი ლარი წელიწადში, ხო? ახლა თუ დაუკვირდებით ერთეულებს რა ემართებათ, ესენი ერთმანეთს აბათილებენ, მარტო ერთეული ერთადერთი რაც გრჩება არის შეფარდებული წელთან, ხო? და გვაქვს 100 გაყოფილი 10-ზე, ანუ 10 ჯერ 1.1, რაც არის 11. ანუ ესე იგი ვიღებთ ასეთ რაღაცას. მივიღეთ 11 და ნუ შეფარდებული წელთან იგივეა რაც წელიწადში, ხო? ანუ 11 წელიწადში. წელიწადში. ანუ რაღაც რიცხვი მივიღეთ და სიტყვა წელიწადში, ხო? ეს რას ნიშნავს? ამის შინაარსი არის რომ ფულის, ანუ ერთი კონკრეტული ბანკნოტი ბრუნვას განიცდის წელიწადში, ანუ ხელში გაიცვლება, ხელიდან ხელში გადავა 11 ჯერ. რაც ცოტა ისეთი თითებზე ახსნილი და უცნაური ცნება შეიძლება იყოს ესე წარმოსადგენად. ამიტომ მოდი ავდგები და რაღაც გამარტივებულ მაგალითს მოვიყვან. და იქნებ ამან ცოტა უფრო მოხფინოს ნათელი ვითარებას. წარმოვიდგინეთ რომ ვართ ესეთ ეკონომიკაში, სადაც უბრალოდ ორი ადამიანი არსებობს, მეტი არაფერი. თქვათ ასევე ფასის დონე არის უბრალოდ 1, ამიტომ ნომინალური მშვიდობა იგივეა რაც რეალური მშვიდობა. თქვათ რეალური მშვიდობა ისევ იყოს 100 მილიარდი წელიწადში, ესე იგი 100 მილიარდი ლარი წელიწადში, ხო? წელი. და ფულის რაოდენობა პრაქტიკულად, ანუ ფულის მიწოდება იყოს
100 მილიარდი ზუსტად. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს ესე იგი, რომ თქვა, შეიძლება ამ ადამიანმა, ამ ადამიანს გადაუხადოს 100 მილიარდი ლარი და შედეგად მიიღოს მაგდენის მომსახურება ან პროდუქტი ან კომბინაცია ან ასე შემდეგ. და უბრალოდ ერთხელ გაცვალა ხელი, ანუ ერთხელ გადავიდა ხელიდან ხელში მთელი ეს 100 მილიარდი. მაგრამ ახლა შეგვიძლია შევცვალოთ სურათი და ვთქვათ, რომ ამ 100 მილიარდის ნაცვლად ფულის რაოდენობა არის უბრალოდ 1 ლარი. და რეალურად სურათს არ შეცვლის ეგ, ანუ რეალურად რაც მოხდება არის, რომ ეს ადამიანები ერთმანეთს მისცემენ ამ 1 ლარს და გადაუხდიან ყველაფრისთვის რაც ჭირდებათ, უბრალოდ მოხდება ეგ იგივე რაღაც 100 მილიარდჯერ. ანუ ასეთი კავშირი არსებობს ამ ცნებებს შორის, ანუ მთელი შინაარსი ასე ვთქვათ, ამ ფულის სიჩქარის არის ის თუ რა ტემპით ან რამდენად მოძრაობს ფული. და ცოტა უხეში ახსნა არის, რა თქმა უნდა, მაგრამ მე მგონი რაღაც იდეას იძლევა, ანუ რასაც წარმოადგენს ამ მაგალითებიდან უნდა ჩანდეს. ახლა ამას, ანუ ამ განტოლებას და ზოგადად ასე აზროვნებას ეკონომიკაში ემხრობიან ადამიანები და იყენებენ, რომელთაც ეწოდებათ მონეტარისტები. მონეტარისტი. და მათი მოსაზრება, რომ ინფლაციის დონე პირდაპირ დაკავშირებული არის მონეტარულ მიზეზებთან, ანუ უბრალოდ ფულის რაოდენობასთან. მეტი ფული, მეტი ინფლაცია, ნაკლები ფული, ნაკლები ინფლაცია. და შემდეგნაირად მსჯელობენ ამაზე. ესე იგი, აქედან ამჯერად მოდი გამოვსახოთ ფასის დონე, ამიტომ ვიზე გავყოთ ორივე მხარე, რაც ნიშნავს, რომ გვექნება რა. ესე იგი, ქვევით გვაქვს ვიზა კი არა და ვაიზე ბოდიში. ვაიზე გავყოთ ვი აქეთ არის და აქეთ გვექნება, ესეც ვის გავს. აქეთ გვექნება ფულის რაოდენობა და ფულის სიჩქარე. ესე. ახლა როგორც აკეთებენ ამ დასკვნას, რომ პირდაპირ რაოდენობას არის მიბმული, შეგვიძლია პირიქით მიუდგეთ ამას, ხო? რომც არ იცოდე საიდან აკეთებენ ამ დასკვნას, თუ კიდე დააპაუზოთ ვიდეო და მოიფიქრეთ აი რანაირად დასკვნიან იქიდან, ანუ რანაირად დასკვნიან იმას, რომ აი რაც უფრო მეტია ფული, მით უფრო მეტია ინფლაცია ან ფასის დონე, რაც უფრო ნაკლებია ფული, მით უფრო ნაკლებია. Ну, რომც არ იცოდე რა ლოგიკას მიყვებიან, აქედან შეგვიძლია დავინახოთ, რომ აა, მოიცა რაღაცნაირად თუ მოвахერხე, რომ აი ეს და ეს, ანუ კერწავშალო ხონ ხა ცუდად გამოვიდა. უბრალოდ თქვა, რომ აი ესენი მუდმივი სიდიდეებია, ანუ არ იცვლება. მაშინ ხო კი ბატონო, ანუ ესაა ცვლადი და ესაა ცვლადი და ერთმანეთთან ქონიათ რაღაცნაირი პირდაპირ პროპორციული დამოკიდებულება და ეს რაღაც მუდმივი სიდიდეზე უბრალოდ აქ, ხო? მაგრამ ამისთვის გიწევს რომ დაშვებები გააკეთო, ანუ უნდა დაუშვა რომ ეს არის მუდმივი და ნუ ბევრი ადამიანის აზრით არ არის მუდმივი, შეიძლება სხვადასხვა ვითარებაში ხალხის განწყობა იყოს განსხვავებული, შეიცვალოს, ანუ უფრო აქტიურად და პასიურად წავიდეს გაცვლა, გააჩნია რა ხდება. შეიძლება ტექნოლოგიურმა განვითარებამ და ცვლილებამ უფრო გაამარტივოს ის, რომ ისევ ფულმა ხელი ცვალოს. რა თქმა უნდა, ანუ ეს პირდაპირ იმას კი არ ითვლის, რაღაც ხუთლარიანი აიღე თუ არა და მიეცი თუ არა მეორე ადამიანს, უბრალოდ ფულის ბრუნვას ითვლის და ეს გამარტივებული მექანიზმი არის, ასე ვთქვათ, როცა ვამბობთ, რომ აი რამდენჯერ გადავიდა ხელიდან ხელში. მაგრამ ნუ ამ მონეტარისტების აზრით მუდმივი სიდიდე არის. და ასევე მათი აზრით ესეც რომ მუდმივი სიდიდე იყოს, დაშვებას აკეთებენ, რომ რეალურ მშპ-ზე გავლენა არ აქვს. გავლენა არ აქვს ფულის მიწოდების ცვლილებას. ფულის მიწვლ. ხო? ბევრი რომ არ წერო. ესე იგი, ანუ გრძელ ვადაში ვიყავთ, ხო, მივაწერ ამას, გრძელ ვადაში. მნიშვნელოვანია ეგეც. ანუ შეიძლება, ესე იგი, წარმოების დონე საბოლოო ჯამში გრძელ ვადაში დიდად არ შეიცვალოს იმის მიხედვით, შენ ფულის მიწოდებას როგორ შეცვლი. და კი ბატონო, თუ ეს ორი სიმართლეა, მაშინ მართლაც, ანუ მარტო ეს ყოფილა ცვლადი და ეს ყოფილა ცვლადი და მართლაც პირდაპირი კავშირი ყოფილა ამათ შორის. მაგრამ ნუ როგორც ვთქვით, ეკონომიკაში ასე მარტივად არ არის საქმე და შესაბამისად სადავო არის რამდენად ასე პირდაპირ დამოკიდებულებაშია ერთმანეთთან ეს ორი სიდიდე. რაღაც მაგალითების მოყვანა შეგვიძლია სხვათა შორის, ანუ ორივენაირად შეიძლება მაგალითების მოყვანა, შეიძლება გაიხსენო შემთხვევა, როცა ზუსტადაც ისე გამოიყურებოდა, რომ ფულის მიწოდებას ჰქონდა პირდაპირი გავლენა ინფლაციაზე და შეგიძლია ასევე საპირისპირო მაგალითიც მოიყვანო. ანუ მაგალითად შეგვიძლია ვისაუბროთ 2008 წლის კრიზისზე, როცა გამოდიოდით კრიზისიდან, ძალიან გაიზარდა სახელმწიფოებმა, გაზარდეს. ან ყოველ შემთხვევაში ამერიკის სახელმწიფომ და დანარჩენებზე არ ვიცი სიმართლე გითხრათ, გაზარდეს ფულის მიწოდება, მაგრამ ამას დრამატულად არ გაუზრდია ინფლაცია.
მაგრამ მეორე მხრივ ბეორის არგუმენტიც ეს იმიტომ მოხდა რომ აქეც რომ მეორე ტიპი ყავს ეს მუდმივი არ იყო და რეალურად დაეცა გაცვლის და ფულის სიჩქარე იმიტომ რომ ხალხი არ იყენებდა მთელ ამ ფულს აქტიურად და ამიტომ რეალურად შენარჩუნდა ფასის დონე. Ну, რა თქმა უნდა, სპეკულაცია ეს ყველაფერი ზუსტად რთული არის რამის თქმა, თუმცა რა თქმა უნდა, რაღაც მიახლოებებზე შეგვიძლია ვიფიქროთ მაინც და ესეც ძალიან კარგი მიახლოება არის გარკვეული ვითარებებისთვის. უბრალოდ უნდა ადეკვატურად შევაფასოთ ხოლმე როდისაა სწორი ამის გამოყენება გარკვეული ინფორმაციის მისაღებად. Ну, ცხადია თუ ესეც მუდმივია, ماشინ ესენი ერთმანეთთან პირდაპირ კავშირში იქნებიან.